დღეს ტყიბულში მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის კონფერენცია გაიმართა, სადაც დელეგატებმა ადგილობრივი ორგანიზაციის ახალი თავმჯდომარე და ბიუროს წევრები აირჩიეს. ტყიბულის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის კანდიდატურაზე პოლიტსაბჭომ წარმოშობით ტყიბულელი რობიზონ გვენეტაძე წარადგინა, რომელმაც ამირან ქარქაშაძე შეცვალა. პოლიტსაბჭოს კანდიდატურას მხარის ხდომაზე მყოფმა ასევე დელეგატმა დაუჭირა. კონფერენციას სხვა მოწვეულ სტუმრებთან ერთად ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაპიძე და ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან მინდოდა ტყიბულის სტრუქტურებში წარმოდგენილი ყოფილიყო მეშახტე. მე ვარ მეშახტისა და პედაგოგის ოჯახის წარმომადგენელი, მაგრამ მე მგონი მეშახტე თვითონ უკეთესა და სამთო მაღაროელი გრძნობს იმ პრობლემებს და რაც თავარია შეუძლია ჩაერთოს პრობლემების მოგვარებაში. ბატონი რობიზონი შემოგვემატა, ის ძირძველი ტყიბულელია, აქ აქვს მათ შორის უმაღლესი განათლებაც კი მიღებული, ამიტომ მას იცნობენ პატივს ცემენ, საქმიანი კაცია და ის იქნება ახალი ძალა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა ყოფილი თავმჯდომარეები ამირან ჩაფიძე, ამირან ქარქაშაძე, რობიზონ გვენეტაძე გააგრძელებენ პარტიის აღმშენებლობას ისე, რომ ჩვენ მივალთ საერთო გამარჯვება. ბატონი ამირანი ქართული ოცნების გვერდი თითქა მისი დაარსების დღიდან, მისი ღვაწლი არის განუზომელი და დარწმუნებული ვარ, რომ ის მომავალში კიდევ უფრო აქტიურად იქნება ჩართული და მასაც გააძლიერებს ისეთი პროფესიონალის გვერდში დგომა, როგორიც არის ბატონი რობიზონი. ჩემთვის არის ძალიან სასიამოვნო, რომ ტყიბულში დამკვიდრდა ხელისუფლების ძალაუფლების რაც პასუხისმგებლობა, არა მხოლოდ მშვიდობიანი, არამედ კეთილგანწყობილი გადაცემა და როტაციის წესით პარტიის თავმჯდომარეების შეცვლა. ახალ ფაზაში გადადის პარტიული მოძრაობაც და მოღვაწეობაც, იმიტომ რომ დღეს წესრიგში დგას უკვე თვითმმართველობის არჩევნების ორგანიზება, დემოკრატიულად ჩატარება და თვითმმართველობაში პროფესიონალ ხალხის მოწვევა და არჩევა და მისი გამართული მუშაობის საშუალებების მიცემა. ადგილობრივი პირობად გულწრფელად გეტყვით, რომ იგრძნობოდა შესაშური მონოლითურობა და ურთიერთპატივისცემა. ანგარიშის გაწევის გარემო იყო ერთმანეთთან და იყო, მე ასე დავინახე, სულისკვეთება, რომ პარტია წარმატებით გააგრძელებს თავის საქმიანობას. ბატონი რობიზონი გახლავთ პროფესიით, ძგენიცით სამთო ინჟინერი და ტყიბულის ძარღვი და მამოძრავებელი ძალა არის თქვენ მოგახსენებთ სამთო ინჟინერი და ამიტომ აირჩე ეს კაცი, რომ ცოტა ამ მეშახტეებსაც რაღაც ეშველოს და რაღაც მისი გულის სატკივას აი ეს კაცი რომ მიიტანს, ისე ვერ მიიტანს და ამ მიზნით შეირჩა. მე კმაყოფილი ვარ ჩემი პარტიის წევრების მუშაობით, განსაკუთრებით ბიუროს წევრების მუშაობით და ძალის მე ვარ და ეშურეს აკეთეს ეს გასაკეთებელი საქმე, რაც იყო გასაკეთებელი. მე მაგალითად პირადად ჩემი მუშაობით ნამდვილად კმაყოფილი არ ვარ. მეტის გაკეთება შეიძლება, უფრო მეტის გაკეთება შეიძლება, მაგრამ ჩვენ ერთადერთი რაც გქონდა, ხალხთან ვიყავით ახლოს. ხალხთან ახლოს დგომას გააგრძელებს პარტია შემდგომში და მე მგონია, რომ საწინდარი იქნება ეს იმისი, რომ მომავალო არჩევნებში პარტიამ გაიმარჯოს და დადოს შედეგი. თვითმმართველობის არჩევნებამდე კონფერენციის ჩატარება ყველა რაიონში იგეგმება, სადაც პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარეებს და ბიუროს წევრებს აირჩევენ.